კრისტიანო რონალდო. ის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი სპორტსმენია მსოფლიოში. ყველაფერი აქვს ბედნიერებისთვის. კარგი მანქანები, დიდი სახლი და ლამაზი ცოლი. ამის მიუხედავად მის ვარჯიშის რუტინას თუ გადავხედავთ, აღმოვაჩენთ რომ საკმაოდ ბევრს ცვალობს. ხო და ერთი კითხვა გამიჩნდა. რეალურად მისი ცხოვრება მარტივია თუ რთული? და ამის გასაგებად მის ერთი დღის რუტინას ჩემს თავზე დავტესტავ. და გავიგებ სიმართლეს. მარტივია რონალდოსავით ცხოვრება თუ რთული? მაგრამ ერთი პრობლემაა. ორი სიტყვით რო შეგვიფასოთ, ჩემი ფეხბურთის უნარები. სოლიდური ორნახევარი. ჩაურებრივად. დიდი მადლობა. ამ პრობლემას კიდე ისე მატება, რომ საშილად ზარმოცი ვარ და აზრზე არა ვარ, ბოლომდე გავქაჩავ თუ არა. წავიდეთ და ვნახოთ. ახლა არის დილის 7 საათი და ალბათ მიხვდებოდით, რაც აკეთებს კრისტიანო რონალდო პირველს. რისიც ცოტა არ იყოს და ძალიან მეშინია. ცივი შხაპის შემდეგ, რომელიც არც ისე საზიამოვნო იყო, სიაში გვაქვს დილის ვარჯიში. ხო, სია გვაქვს, რომელშიც წერია, რას აკეთებს კრისტიანო თავისი დღის განმავლობაში. ეს სია ინტერნეტიდან ამოვწერე და დიდი იმედი მაქვს, რომ სიმართლე ეწერა იქ ტყუილ რაღაცებს არ ვაკეთებ. თუ რომელიმე პუნქტს ვერ შევასრულებ, მთელი ჩელენჯი ჩაფლავდება. მე კიდე დამარცხებულად გამოვცხადდები. სხვათა შორის რაღაც მომენტში ახლოს ვიყავი მაგ ყველაფერთან. ამ სიაში შემდეგ მქონდა კარდიო და 20 წუთი ვატრიალე ესე გიჟივით. სხვათა შორის იმ ცივი შხაპის შემდეგ ისე შემცივდა, რომ თბილი ნასკები ჩავიცვი, მაგრამ მე დამცხა და გავიხადე ისევე. შემდეგი სიაში გვაქვს ძალიან ბედნიერი და კარგი რამ. ამდენ კარდიოს როცა ვაკეთებ, ხოლმე ვთვლი, რომ დღის ნორმა შევასრულე და მეტი აღარ არის საჭირო. მაგრამ წინ ძალიან ბევრი რამ მაქვს დღეს გასაკეთებელი, ამიტომ ენერგიის აღდგენა აუცილებელი იყო. დიდი იმედიც მქონდა, რომ რონალდო, რომელიც საკმაოდ მდიდარია, ნუყიერად მიირთმევდა. ესე იგი საჭმელად გვაქვს ყველი, შაშხი, ფორთოხლის წვენი და იოგურტი. სულ ეს არის. ერთი შეხედვით ძალიან ჯანსაღი და კარგი საჭმელი ჩანს, მაგრამ არ ვიცი ქართული პურის მჭამელისთვის რამდენად მისაღები და საკმარისი იქნება. მით უმეტეს იმ ვარჯიშების შემდეგ, რაც გავაკეთე უკვე. ძალიან მშია რა. ეს რა არის? 20 ლარი ზღირდა ეს ყველაფერი ერთად. დადი ბუზო აქედან. რაღაც გაგებით მდიდრული არის. კი ბატონო, ამაში არავის არ უეწინააღმდეგები. მოდი ზუსტად ისე მივირთმევ, როგორც მდიდარი ადამიანი, ანუ რონალდო მიირთმევდა. არ არის ცუდი ისე სხვათა შორის. ქართველი კაცი პურის გარეშე ვერ იცხოვრებს დიდი ბოდიში რონალდოსთან, მაგრამ ოპა. ხავ გავაიჭერო არხი. ეს უკვე სხვა საკითხია აბსოლუტურად. არც ისეთი ცუდი აღმოჩნდა, როგორც მეგონა რომ იქნებოდა. ამიტომ ძალიან გემრიელად შევეკეცი და გამოიცანით თან რას ვუყურებდი. მე ვერთ აღარ გაანერულოთ, ანუ ესე აღარ აყვიროთ იცოდეთ. ჭამის შემდეგ ბატონი რონალდო მიდის სავარჯიშოდ, მაგრამ ის ხომ ჩვეულებრივი ადამიანი არაა. ამიტომ ის განსაკუთრებული ტრანსპორტით მიდის დარბაზამდე. და რაც ვიფიქრე რომ უნდა გამეკეთებინა პირველი, ეს იყო სირბილი, რადგან რონალდო ამას აკეთებს ხოლმე დარბის, იმიტომ რომ გაგიკვირდებათ და ისეთი სამსახური აქვს, რომ სირბილი სჭირდება. ხო და მეც დავიწყე სირბილი. თან ამ ქალბატონს ვეჯიბრებოდი, ვინ უფრო გვიან დაამთავრებდა. და ჩემო მეგობრებო, გამარჯვებული ყავს. სუი! ბოდიში. რა თქმა უნდა, როგორც ყველა მოვარჯიშე, ისიც სხვადასხვა დღეს სხვადასხვა კონცს აკეთებს. მე ხა ყველას ვერ გავაკეთებდი, ამიტომ ავირჩიე რომ გამეკეთებინა ფეხები, რადგან ფეხები ყველაზე მნიშვნელოვანია ფეხბურთის თამაშის დროს. ცხოვრებაში არასდროს არ გამიკეთებია ფეხები, ასე რომ ცოტა არ იყოს გამიჭირდა. ოჯახ გოგოებს ფეხებს რო ავარჯიშებენ ხოლმე. ცოტა დამიბჟუალა მე პირადად. მაგრამ მეც ის დამემართა, რაც თითქმის ყველას ემართება ხოლმე. ფეხის დღეს გადავწყვიტე კერდის ვარჯიშის რეკორდი დამემყარებინა. წინა ვიდეოში თუ გახსოვთ, 100 კილოს აწევა მინდოდა, მაგრამ არაფერი არ გამომივიდა. ახლაც 100 კილოს აწევა უნდა ვცადო. უბრალოდ ერთი ამბავია. წინაზე გიორგი იდგა, რომ შემთხვევით თავპირი არ დამელეწა, მაგრამ ახლა მარტო ვარ, ამიტომ ვიღაც მყავს საპონელი. ჩემ ახლა მეგობრს მოსეც ქვია სანდრო. ალე კოსას ემონვა. ვეკითხებით, კი არა, კითხვა მაქვს. შენ ეს როგორ ცხოვრობს კრისტიანო რონალდო? რთულად. რადგან დისციპლინა აქვს და რთულია რა დისციპლინის გამომუშავება. რამდენჯერაც სადი არ გამომივიდა და.
ეს ცოტა ისეთი შეკითხვაა. სირბილი და ფეხების ვარჯიში კერდის გახურებად თუ ითვლება, არ ვიცი. და რა თქმა უნდა, რას მოპასუხებდი ახლა? სიმართლეს ხო არ ვეთყოდი. კი, წესით. მომახოთ. არა. ცოტა არ იყოს და ძალიან დიდი სირცხვილი შევჭამე. არა ჯანდაბას არ აუშვს. მაგის მერე გამახსენდა რონალდოს ერთ-ერთი ყველაზე მაგარი თვისება რაც აქვს. მისი პრესი. არ ვიცოდი რა ვარჯიშებს აკეთებდა პრესისთვის. ამიტომ ინტერნეტში დავსერჩე და ამ ვიდეოს გადავაწყრი. ესე იგი ეს 5 ვარჯიში უნდა გამეკეთებინა. საკმაო შემართებით დავიწყე კეთებაც. ნახოთ თუ გამოვა. ცოტა ეჭვმეპარება ჩემ თავში რომ ეს გავქაჩო, მაგრამ შევეცდები. თავიდან ყველაფერი ვარც ისე ცუდად დაიწყო. მაგრამ ბოლოსკენ როცა გავედი, მუცელი საშინა დამეწვა. თან თუ გავიხსენებთ, რომ უკვე საათნახევარი აქ ვარ და ბლომად დავიღალე კიდევაც. საშინად რთული აღმოჩნდა გაგრძელება და რაღაც მომენტში ვიფიქრე, რომ დავიხვარ დავანებოთქო. ამის გამო ცოტა შესვენება გადავწყვიტე. როცა ერთი კარგი ადამიანი შემომიერთა. პრესის გაკეთებას არ აპირებდა, როგორც ჩანს მოკრივია და სწორედ ამისთვის სავარჯიშოდ შემოვიდა. კრივზე ხარ? ხო. კი. ჩემპიონატებზე გადიხარ ხოლმე თუ ისე მოყვარულის დონეზე? არა, შეჯიბრებებზე გავხდი. სიმართლე გითხრათ, ზოგადად კაი ადამიანი აღმოჩნდა და თავისი ჭხუბები ძმაჩვენა. ნახე. როგორ გადმოძრაობ ისე რო გინდა? ეს წაგე? ეს წავაგე ხო და ის. ეგარი რა, ცოტას წააგებ, ცოტას მოიგებ და მთავარია გინდოდეს და მე რა პირველი ორი ჭხუბი წააგო, მაგას რო ეთქვა რომ არა ყოფილა ჩემი საქმეო. ისიც ვუთხარი მე და ჩემი მეგობარი როგორ ვარჯიშობდით კრივში. კრივში ვერთობოდით, მაგრამ მე მივხვდით რომ აშკარად თავის დაცვა არ ვიცოდით და ერთმანეთს მაგრამ ვცემდით და თავი დავანებეთ. მე მეგონა რომ მაგრამ მცემდა ხოლმე და დავამთავრებდით ვახრა, მაგრამ ცემო იქით მეუბნებოდა. საუბარიც გაგვიგრძელდა და ერთ-ერთ საინტერესო თემასაც მივოდექით. ქუჩაში ამე რომ მოგიწიოს, მეორევი კი მეუნებიან, მოჭიდავე მოუგებს მაინცო ქუჩაშიცო, მაგრამ მე რაღაც არ ვეთანხმები მაგას. ისეთ ქვერას ფიქრობთ, მოკრივე მოერევა ჭხუბში თუ მოჭიდავე. მე მოკრივესკენ ვარ. ამ საუბარში ცოტა შევისვენე კიდეც, ამიტომ ისე ძალიან აღარ გამიჭირდა პრესის დასრულება. ცოტა არ იყოს განადგურებული და უენერგიო წამოვედი დარბაზიდან. ამიტომ დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი პუნქტები ცოტა დასვენებას ეხება. ფეხები ძალიან მტკივა. იქ ესე ძალიან ვერ ვიგრძენი, მაგრამ ახლა ხო აშკარად უნდა ვავარჯიშო ხოლმე. საკვებს რაც შეეხება ცოტა სევდიანი საჭმელი გვაქვს, არაფერი განსაცვიფრებელი. დიდი იმედი მაქვს რომ გემრიელად გავაგეთ, იმიტომ რომ ცოტა ყურადღება მქონა გაფანტული. ანანო მოკლა ბიჭო, რატო მოკალი ანანო? ვაიმე ეს დამეწვა ღმერთ მაიცა. და ამჯერად მოდი როგორც ნამდვილი მამაკაცები შეჭამდნენ, ისე შევჭამოთ ჩვენი ქათამი. იქამდე სანამ ყველაზე მნიშვნელოვან ამბავდე მივიდოდი, კიდევ ერთი ძილი სესია მქონდა. კრისტიანო რონალდუ, რა თქმა უნდა, დღეს ფეხბურთის ვარჯიშის გარეშე არ ატარებს. მაგრამ მე ცოტა პრობლემა შემექმნა, ფეხები მტკივა ძალიან. ანუ აი, და დიდად ხასიათიც არ ვარ, რომ ვარჯიში მარტომ განვაგრძო. მაგრამ თავის დანებებაც ცუდი გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ მთელი ჩემი ჩელენჯი ფლავდება. ამიტომ, რახან ამ პუნქტის გაკეთებაც გამომივიდეს და თან მოსაწყენიც არ იყოს, სტუმრები მოვიყვანე. ვიანგი მაფიაში. თქვენ სახელი რომ მითხრათ? თაზო. თქვენ სახელი? მახო. თქვენ სახელი? ლაზარ. თქვენ როგორ ფიქრობთ? კრისტიანო რონალდოს ცხოვრება მარტივია თუ რთული? რთული. ბევრი ფული რო აქვს? ეკაია. გადავწყვიტეთ ერთმანეთს შევჯიბრებოდით, ვინ უფრო მეტ ჯარიმას გაიტანდა. მაგრამ ერთი პრობლემა გქონდა. 5 ვიყავით. ამიტომ ზუსტად 2 გუნდად ვერ გავიყოფოდით. ამის გამო თაზომ მეკარეობა გადაწყვიტა. აბა როგორი მეკარე ხარ ერთი გითხარი? ტეშტეგენი. ასე კი უკვე ზუსტად 2 გუნდად გავიყავით. მე ჩემს გუნდში მახო დავემატე. ნუ გარკვეული მიზეზების და გამო. ფინტებს აკეთებთ? ვუი! ეს ჩემკენ არის. 3 დარტყმიდან, რომელი გუნდის მეც გაიტანს, ის მოიგებს ბევრ შოკოლადს. შენ გინდა შოკოლადები? კი. შეშევაგე. დადექი, აი ესე გაშენ, ფეხები ჩადი ცოტა. აი ეგ. აგე აჰა. ოლი იყო, გაიტანა. ჩვენმა მოწინააღმდეგეებმა შეძლეს 2 გოლის გატანა. ჩვენ ამაზე მეტი უნდა გავიტანოთ, რომ მოვიგოთ. ბურთი არ გააკეთეთ, თორე. სუ ოპა!
ლაზარეს არ მოეწონა მეკარის შესაძლებლობები. ამიტომ თქვა რომ თვითონ ჩადგებოდა კარში. მამხანაგმა გადაწყვიტა რომ არ მოსწონს მეკარის პერფორმანსი და არ იცის რა ყველა გაუშვა. ამის მიუხედავად თაზო მაინც მაგარია. ხო და გამარჯვებულთან ერთად მასაც აუცილებლად შეხვდება ბევრი ბარემის შოკოლადი. ახლა კი ვნახოთ ლაზარე როგორი მეკარია. თუ გაიტანეს გექნათ, იცი? აბა. ეს. არ იცი. ოღონ ეხა მიზანი არის ცხრიანში რა. ნამდვილი რონალდოსავით აი იქითაც ცხრიან. აი იქითაც ცხრიანში უნდა გავიტანო. აი იქით ადგარა და პალია. სამწუხაროდ ჩემი გუნდი დამარცხდა. მაგრამ სანამ გამარჯვებულების ბარემს გადავცემდით, თაზოსაც, როგორც მეკარეს, უნდა შეხვედროდა ბარემი. მაგრამ მან ასეთი რაღაც მითხრა. როგორც მეკარე თქვენ ამბობთ რომ აღარ გსურთ ბარემის მიღება, ესე სხვებს ვთქვი ხო? ღმერთო. საბოლოოდ მაინც ყველამ გავინაწილეთ და შევეკეცით ბარემს. აბა. კაია რა? ძალიან მომაგაა. ბევრ ჯობია რა, აი ამერიკულები რო ბევრ ჯობია. აუ, თქვენ ამერიკულები. მისტერ ბისტის შოკოლადი გაიხსნილი გაქვს? კი, ჯობია მისტერ ბისტის შოკოლადი. მოიცა? ჯობია. ოღონდ დიზნაც არ ჯობია. დიზნას ვერ ჯობია? ვერა. იმას თხილი აქვს და მაგიტო არა. ბარემ დამატოს ახალი გემო და თქვენი აზრით ახალი გემოს დამატებაზე იქნებოდა კარგი რომ დაემატებინათ თხილია რა? კი. თხილი. სხვა იდეებიც ხო არა გაქვთ? სნიკერს რა დამატოს? ქიში. ხო, ბარემი აპირებს ახალი გემოს დამატებას. ორი იდეა უკვე გაჟღერდა, თილი და ქიშმიში. ისე თქვენ როგორი გემოს დამატებას ურჩევდით ბარემს? და გვიწერეთ კომენტარებში. ჩვენი თამაშის შემდეგ გამოჩნდა ახალი მიზანი. ცხრიანში გატანა. რომელსაც შევეცდები რომ დღის ბოლოს გამომივიდეს. ეხა არ გამომივიდა. დიდი ალბათობით იმიტომ რომ არც ისე ნიჭიერი ვარ და ამ ფეხსაცმელების ბრალის შეიძლება იყოს. ჩემი ნიჭიერებაც უნდა გამოვასწოროთ. ცოტა ვივარჯიშო და უფრო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით. ფეხსაცმელები უნდა გამოვცვალო. უფრო პროფესიონალურები უნდა ვიშოვო. ამისთვის კი ერთ ძალიან საინტერესო ადგილზე წავალთ. კორნი. მოგესალმებით. მოვედით იმისთვის რომ ბატონო კორკოტა გვპირდება იმას რომ მეო ისეთ ბუსებს ჩაგაცმევო. შენო ჯარიმას კი არაო. ყველაფერს გაიტან. მე ამას გირჩევ, აი როგორცაც რონალდოს ჩააცმევდი ისეთი. აი ამას გირჩევ მე. ბიჭო მართლა მაგარი შიპოვკა, ამას აღარ გატანწო. ბიჭო მართლა მაგარი შიპოვკა შენ სულასაც. აბა როგორ? ეს გამეტანი პატარაა. პატარა, ხო? ორი გვინდა მაშინ. ეს ფერი ძალიან მომწონდა, მაგრამ სამწუხაროდ პატარა მომივიდა. მაგრამ ბატონმა კორკოტამ არანაკლებად ლამაზი ფერის ბუცი შემომთავაზა, რომელიც ჩემი ზომა იყო. და ამის წამოღება გადავწყვიტე. დიდი იმედი მაქვს დამეხმარება ჯარიმის ცხრიანში გატანაში. მადლობა რომ პირველი კორნერი გაგახსენდა და თქვენ კორნერი უნდა გაგახსენდეთ პირველი. პრომოკოდი, ზვიანგის პრომოკოდი. მოდიხართ დააგდება მე-5 ფასი და წაიღებთ რა. თუ კორნერში მიხვალთ და ეტყვით პრომოკოდს ზვიანგს, 20%-იან ფასდაკლებას მიიღებთ. ახლა კი ვნახოთ შემდეგს რას აკეთებს რონალდო. მისი ცხოვრება სხვათა შორის აქედან უფრო მარტივი ხდება. დროს ოჯახთან და მეგობრებთან ერთად ატარებს. მე ცოლი არ ამყავს, მაგრამ ერთი კარგი იდეა მქონდა. შენ ხო გახსოვს რომ თქვი არ მინდა ბარემი შოკოლადიო, სხვამა შეჭამონო. სხვებს ვთქვი ხო? ღმერთო. ხო გახსოვს. ხო და ეგ ამბავი ჩემო მეგობრებო, მივიდა ბარემამდე. რომელმაც აემოტონა ბარემები გამოგიგზავნათ. აბა გაგვისინჯე ერთი. ოღონ იმათაც ისინი არ არიან აქ და იმათაც გაუნაწილეთ მე რა იცოდეთ. კი. ბარემ გამოიწერეთ არხი. აჭამე დანარჩენსაც იქით ბავშვთა რომ გაიგო. მოვედი სტადიონზე და უნდა შევასრულოთ ეს ჩემი მიზანი, რომელიც არის აი იგერ ცხრიანში გატანა. ეს კარები ცოტა დიდია და შეიძლება პრობლემა შეგვიქმნას. ბუცები ავიღე და ეხლა დამრჩა ერთადერთი რა ვარჯიში. ჩემით ვერ ვარჯიშებ, იმიტომ რომ საერთოდ არ ვიცი ფეხბურთის თამაში. ამიტომ ბატონი გიორგი მოვიყვანეთ იმისთვის რომ გვასწავლოს. არა გიორგი. საყრდენი ფეხი რაც შეიძლება ახლოს უნდა იყოს ბურთთან. ოკეი. ესე არ ურტყავ. აი ესე ურტყავ. ნახოთ თვითონ მასწავლებელი თუ შეძლებს ცხრიანში გატანას. კორკოტას მაგარი ბუცები ჩავიცვი. გიორგისგან გაკვეთილებიც მივიღე. ახლა კი დრო ავცადო და გავიტანო ცხრიანში. მაგრამ სანამ იქამდე მივალთ, რა გავიგეთ რონალდოს ცხოვრებაზე. მარტივია თუ რთული. მე მგონია რომ ზუსტად არის დაბალანსებული. არც მეტი და არც ნაკლები. ალბათ ამის ბრალიცაა რომ ამ ხელა წარმატებას მიაღწია და ამასთან ერთად ასეთი საყვარელი ოჯახიც ჰყავს.
She had not been 2 weeks from shore when down on her a right whale bore. The captain called all hands and swore to take that whale in tow.